С муниципалитетში 3.700.000 ლარის პროექტები განხორციელდება. Ამის შესახებ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ შოთა მურღულიამ განაცხადა. Მის ინფორმაციით წელს ხარაგაულში ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება გასამაგებულია, რაც ადგილობრივი პრობლემების გადაწყვეტას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. Мы მიმდინარეობს ინტენსიურად. Ეს არის როგორც ნაპირსამაგრის სამუშაოები, როგორც ხედავთ, რომელიც წლების განმავლობაში მოსახლეობას პრობლემას უქმნიდა, ასევე სა კინოთეატრის რეაბილიტაცია და კეთილმოწყობის პროექტი, ასევე რამოდენიმე საბავშვო ბაღის როგორც მშენებლობა, ასევე რეაბილიტაცია. Საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ რამდენი წელი ხარაგაულის ინფრასტრუქტურისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამი. Გასულ წელს ჩვენ სულ მთლიანად ხარაგაულში მილიონამდე სამუშაოები გაკეთდა. Цель сам же мети самшевები გეთება და ამასთან არის ძალიან გონერულად დაგეგმილი. Ანუ სამშევები არის ისეთი, რომელიც აუცილებელი იყო ნაპირსამაგრის სამშევები. Რამოდენიმე საბავშვო ბაღი, რასაც იმეც საჩენს და ძალიან ეს კმაყოფილია მოსახლეობა მიმართულებით. Ქალაქის შიგაგზები, დაბის შიგაგზები.